ამჯობად ძვირფასო მეგობრებო, ეს გადაცემა უცხოსუნელია, მე მის წამყვანალი კუთხილაიშვილია. მოკლედ, გამოვედით ისევ გარეთ, უნებაში, დინარის პირას, სოფელი ჭარნალია ეს, ხო და დღეს გავაკეთებ ქათმის წვაც ბოსნეული. ამისთვის დაგჭირდება, რა თქმა უნდა, ქათამი, დაგჭირდება რეჰანი, ქინძი, ლიმონი, აირანი და ბოსნეული, ანუ ხერ რომელიც გინდათ, ამ შემთხვევაში ბადრიჯანი მაქვს და ბულგარული წითელი მწვანე. მოკლედ, პირველი რაც უნდა გავაკეთოთ, დავამარინადებ ქათამს და ამისთვის გვჭირდება შემდეგი ინგრედიენტების ჩამონათვალი. მარილი, ესე მარილი ბლომად. შემდეგ დაფქვეული ნიორი, ნიურის ფხვნილი. ეს ყველასუნელი იყიდება აბსოლუტურად ყველა სუპერმარკეტში, შეგიძლიათ შეიძინოთ, არღირს ან რაღაცა კატასტროფული ფასი და მაიორანი. და ამას ყველაფერს ზემოდან მოასხათ აირანი. ხოა ნაღდათ აირანი. კი. აი ეს. ეს აგმარისია. კარგად მოურიოთ. ეს გემოები ამ სუნელები შეუვიდეს ქათმის ხორცს და თან ამასობაში მოქმედებას იწყებს უკვე აირანი და არბილებს. აირანი შეგიძლიათ შეცვალოთ კეფირით, მაწონით, თქვენ ზია დამოკიდებული მეგობრებო. ეხლა ეს გადავდოთ სანამ ბოსნეულის მომზადებას დავასრულებთ, აი ესე გვერდით გადმოვდგათ და შეუდგეთ ეხლა ბოსნეულის დაშამფურებას და უკვე კარგათაა ჩვენი ნაკვერცხალი და ნაკვერცხალზე დავაწყობთ, შევწვავთ, გავაცლით კანს, დავკეპავთ. მოკლედ, ყველაფერი თუ მოგიყევით, წინასწარ რა განახოთ. ვიწყებთ. მაშას უგარული. უგარული გავხრითო ძალიან მრთხილად და აი შამპურის წვერი უნდა იყოს კაი გალესილი, რომ არ გახეთქოს თავარია და აი ესე დაშორებები დავტოვოთ ბოსნეულს შორის, რომ სიმხურვალენ თანაბრად შეწვას. ესე. მოდი აქ. ეს ერთი შამფური. რა შეეხება წითელ ბულგარულს, ხედავთ რა ზომის არის და შეგვიძლია რომ არ დაგვეშალოს, აი ესე. სიგზეზე გაუშვათ. ბადრიჟნებს რა შეეხება? გაუშვათ აი ესე სიმეტრიულად. რამდენად გამომივა ახლა, მე აქ სიმეტრიის დაცვა არ ვიცი, მაგრამ შევესდები მაქსიმალურად. აი ეს. გადასწარებ. ყველაფერი ისეა, როგორც გვინდა. წამოვაგეთ ბოსნეული შამპურზე, ამას არაფერი არ უნდა ჯერ. ეხლა მთავარია დავაწყოთ ეს ყველაფერი ცეცხლზე და შევწვათ. მაშა ასე. ეს ასე. ესეც აქ. ვაიმე, ეგრევე გამოუშვა სუნი ბულგარულმა. ბევრი დრო არ ჭირდება ამას, ცოტა მეტი დრო დაჭირდება რა თქმა უნდა ბადრიჯანს, რომ ბადრიჯანი შიგნიდან გამოცხვეს კარგად და ვატრიალოთ ხოლმე ხშირად. აბა ნახოთ, ო, აქ უკვე კარგად მიდის პროცესი. ბულგარულსა, ესა ბადრიჯანსაც დაწყებული აქვს უკვე ყველაფერი. ეხლა ეს რო შეიწובה, მეგობრებო, ამას გავფცქნით ლამაზად, დავკეპავთ, გადავიტან თებში და შევკმაზავთ. და თან დავიწყებთ უკვე ქათმის შეწვასაც, იმიტომ რომ ქათამი უკვე საკმაოდ დიდი ხანია მარინადში დევს და ჩარბილდებოდა გემრიელად, გაუჯდებოდა ეს ყველა გემო, რაც ჩვენ გვინდა და იდეალურ ქათმის წვაც მივიღებთ, ისეც როგორიც მე მიყვართ. მაშასე ოსნეული შეიწვა და ეხა გავაცალოთ ეს კან. ჩემი ოპერატორი მეუბნება, რომ ისეთ ყვამში ხარო, ესე შტაბებიცილება მექნება, რომ თითქოს ჯინი ხარო და ვიყო ჯინი, ჩაიფიქრე, სურვილები ვასრულებ ყველაფერს. აუ რა კაი ამინდია, რა კაი ამინდია. მაგრამ დინარე ცოტათი ცივია, ცოტათი კი არა და კაი გაყოლა ცივია. ერთი ჩასვლა ვაპირებდი ჩასვლას, მაგრამ გადავიფიქრე, იმიტომ რომ ძალიან ცივია წყალი, თუმცა ესე თუ გაგრძელდა ამინდები, ბევრი ლოდინი არ დაგჭირდება.
ცოტა დამღლელი პროცესი კია ეს, მაგრამ მერწმუნეთ იმად ღირს, რომ ეს ცოტა ხანი დრო დავხარჯოთ, ცოტა ნერვების მოვიშალოთ ამის წმენდაში, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში უფრო სასიამოვნო საჭმელი იქნება, რომ არ მოყვება ეს აპკი რაცა აქ ზემოდან. მოკლედ აი ესე გავასუფთავოთ ეხა ყველაფერი და ამასობაში ეს შეშას დაყრის ნაკვერჩხალს და უკვე შემოვდგამთ ქათამს შესაწვავად. ბოსტნეული დაწმენდილია და ვიწყებთ ეხა ამის დაკეპვას. არა აუცილებელი, რომ ძალიან წვრილად დავკეპოთ და რაღაცა პიურესავით მივიღოთ მასა. აუ, რა სუნი აქვს, იცი? რაღაც საოცარი. და ეს შებოლილის არომატი რო აქვს, ათმაგად უფრო გემრიელია. ეხლა ჯერი მიდგა ბადრიჯანს. ძალიან მაგრათაა, გამომცხვარია. თქვენ შეგიძლიათ უფრო წვრილად დაჭრათ და უფრო აი ესეთი პიურესებრი მასა მიიღოთ. თქვენ როგორც გესიამოვნებათ, მეგობრებო. ეხლა წარმოვიდგინეთ, ესე თავისთავად ხო ძალიან გემრიელია და ამას ეხლა რო შევკმაზავთ, რა გელოდებათ წინ რო იცოდეთ, მეგობრებო, დღესვე წამოხვიდოდით ბუნებაში და დღესვე მოამზადებდით ამ კერცს. აქ გარეთ უფრო გემრიელია. ესეც ასე. წვანილი, ქინძი და რეჰანი. სხვა არაფერი. შეძლების დაგვარათ. წვრილად დავკეპოთ, დავჭრათ. ისეთი არომატია ქინძს და რეჰანს ერთად, რომ არ არსებობს უარ მოგამშიოს. აგერ ბატონო, ჩვენი დაკეპილი ბოსტნეული და აი ესე მოვაყაროთ ზემოდან. ესე. მოვასხათ ლიმონი. ესე რომ კურკები არ გაყვეს. ცოტა მარილი. ეხა ამას კარგად ამოურიოთ, ჩემსავით თუ არ დაგემართება და იჭვიანებს და ცოტა მოზრდილ ჯამს წამოიღებთ, ამისთვის უკეთესია, რომ ამოსარევად უფრო მარტივი იქნება, მეგობრებო. მოკლედ გარნირი მზადაა. ეხა უკვე შეგვიძლია გადავიდეთ თავად ქათმის შეწვაზე. წავიდა. ასე. ეს ერთი, ორი, სამი და ბარემ ოთხი. იყოს ოთხი. ოთხი. წავედ ეხლა ცეცხლზე დავაწყოთ ქათმის ნაჭრები. ტემპერატურა ძალიან მაღალი არ არის. კარგათაა ჩაშლილი ნაკვერჩხალი და თანაბრად ზომიერად და დაბალ ცეცხლზე ლამაზად შევწვავთ ეხლა ჩვენს კოკოკოს. და ნუ რა თქმა უნდა, ამას რომ შევწვავთ, მე დავჯდები და გემრიელად მივირთმევ და იგივეს გირსურვებთ თქვენს, გირჩევთ, რომ გამოხვიდეთ გარეთ ბუნებაში მეგობრებთან ერთად, ოჯახის წევრებთან ერთად და მოამზადეთ საჭმელი. გემრიელია, გარეთ ჭამა უფრო სასიამოვნოა. იმასაც გეტყვით, რომ ძალიან ბევრი წასასვლელი გვაქვს, რომ აი ესე გამოვიდეთ გარეთ ბუნებაში და დინარის პირას, თუ მდინარე არ გინდათ, ზღვის პირას, ზღვას თუ არ გინდათ, უბრალოდ მთაში, ტყეში გამოდით. ოღონდ რაც თავარია, რასაც დავანაგვიანოთ, ის ისე უნდა მოვასუფთავოთ, დავალაგოთ და თან გავიყოლოთ. აბა. მაშასე ჩამოვშალოთ შამფურებიდან ჩვენი მწვადი. აუ, რა სუნი აქვს და რა მადის აღზრელად გამოიყურება, რომ იცოდეთ. აქ იქნებოდით თქვენ. ნახოთ ერთი რა გამოგვივიდა. ბოსტნეულის გავსინჯოთ. ესე. აბა მოდი. აუ, რა მაგრად უხდება. ეს წვანილი. ბოსტნეულს ხორცი რა გემრიელია. აუ. განაგარია. აუ, რა კაია. არ დამეწვა დანარჩენი, დანარჩენსაც მივხედავ. ახლა მეგობრებო, ფანტასტიკურია. უგემრიელესია, უმარტივესია და გამოდით გარეთ, გამოდით, კარგად მზადდებოდეთ. აუ, რა მაგარია.